რეალობაში კვლავ მწვავედ დგას საკითხი დაუყოვნებლივ მოგვარება საჭიროებს. დასაქმების კუთხით ქვეყანაში არსებული რეალობა და გამოწვევები, სტრუქტურული რეორგანიზაცია და დასაქმებულთა უფლებები. ამ თემებზე მაესტროს კითხვებს დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი ელგუჯა მელაძე უპასუხებს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ელგუჯა, დიდი მადლობა დრო რომ დაგვითმეთ. მოგესალმებით, მადლობა. ბატონო ელგუჯა, ჩვენ იმ მწვავე პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში, რასაც დასაქმების პრობლემა ჰქვია. რამდენია ბოლო მონაცემებით საქართველოში დაუსაქმებელი ადამიანი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ დაინტერესდეს ამ პრობლემით, რომელიც არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს არის საზოგადოდ ყველა ქვეყნის პრობლემა მეტნაკლებად. რაც შეეხება სტატისტიკას, ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით, უმუშევრობის დონე საქართველოში მერყეობს 7-დან 10%-მდე დაახლოებით, მაგრამ მთავარი პრობლემა დღეს არსებული რეალობისა გახლავთ ის, რომ არ არის დარეგულირებული მოთხოვნა მიწოდება შრომის ბაზარზე. ანუ არის სამუშაო ადგილები, ვაკანსიები, მაგრამ იქ არ არის შესაბამისი მიწოდება, რომ დაკმაყოფილდეს ის საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რაც გააჩნია კომპანიებს. ბატონო ელგუჯა, კრიტერიუმები, რის მიხედვითაც განისაზღვრება დასაქმებულთა და დაუსაქმებელთა რაოდენობა, ეს არის თუ გაქვთ სტატისტიკა, რამდენია სახელმწიფო სამსახურში ბიუჯეტის მიერ დასაქმებული ადამიანი, რამდენია თვით დასაქმებული ადამიანი, არსებობს ეს ციფრები ქვეყანაში? ზოგადად ეს ისევ და ისევ ჩვენ შეგვიძლია დავეყრდოთ მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო სტატისტიკის მონაცემებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რეალურად პროცესი, რომელიც დღეს დაწყებულია, რასაც ქვია ოპტიმიზაციის პროცესი სახელმწიფო სტრუქტურებში, ცხადია, ჩვენ უნდა წავიდეთ იქითკენ, რომ მაქსიმალურად შემცირდეს დასაქმებულთა რაოდენობა სახელმწიფო სტრუქტურებში, გახდეს იგი ოპტიმალური და ამ ადამიანებმა გადაინაცვლონ კერძო სექტორში და შესაბამისად კერძო სექტორს ექნება გარკვეული ბატონო ელგუჯა, როგორ უნდა მოხერხდეს ის, რომ ოპტიმიზაციის შედეგად სახელმწიფო სამსახურიდან გაშვებული ადამიანები არ აღმოჩნდნენ დაუსაქმებელთა რიგებში და ისინი კერძო სტრუქტურებში გადავიდნენ. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, კერძო ბიზნესმა, ზოგადად თქვენმა ასოციაციამ იმისათვის, რომ ეს ადამიანები დაუსაქმებელთა რიგებში არ მოხვდნენ? მოგეხსენება, ჩვენ ვართ ბიზნეს გაერთიანება, ჩვენ არ ვართ როგორც ასეთი დასაქმების თუმცა ამ პრობლემის გადაჭრაში თანამშრომლობთ სახელმწიფოსთან. ამ პრობლემებთან დაკავშირებით ჩვენ თანამშრომლობთ სახელმწიფოსთან, აბსოლუტურად ყველა დაინტერესებულ მხარესთან. პრობლემა არსებობს, ცხადია, მაგრამ მისი გადაჭრის მეთოდოლოგიაც არსებობს, გამოცდილი მეთოდოლოგია მსოფლიოში. ამას ეწოდება ორგანიზაციათა რესტრუქტურიზაცია სოციალური პასუხისმგებლობით, იგი წლების მანძილზე მუშაობს იგივე შრომის რას ითვალისწინებს ეს სისტემა? ეს სისტემა, მოკლედ რო ვთქვათ, იგი ითვალისწინებს გამოთავისუფლებული ადამიანების დასაქმების ხელშეწყობის პროექტებს კერძო სექტორში. ეს ძალიან ესეთი გამოცდილი მეთოდოლოგია და მან ნამდვილად გაამართლა ევროპაში ძირითადად, რა თქმა უნდა. პრაქტიკულ მაგალითზე შეგიძლიათ აგვიხსნათ, მაგალითად ორი უწყების გაერთიანების შემდეგ ავიღოთ სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროების გაერთიანების შემდეგ რამდენიმე ადამიანი, ვთქვათ, ერთი ადამიანი მაინც თუ დარჩა დაუსაქმებელი, ანუ ის სახელმწიფო სტრუქტურაში ვერ იმუშავებს. როგორ უნდა გადავიდეს ის კერძო სექტორში, ან რა ხელისშემწყობი პროგრამა იარსებებს იმისათვის, რა პროცედურების გავლა მოუწევს? შეიძლება მაგალითზე ეს განვიხილოთ. იცით რა, აქ არის რამოდენიმე მიდგომა. პირველი არის ის, რომ მე ერთნიშნულოვნად მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო სექტორში ვინც არიან დასაქმებულები, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს ადამიანები ნამდვილად იპოვიან სამუშაოს იმ ვაკანსიებში, რაც არის კერძო სექტორში, იმიტომ რომ მათ აქვთ კარგი შესაბამისი კვალიფიკაცია და განათლება და რაც მთავარია სერიოზული გამოცდილება სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობისა. გარდა ამისა, იცით თქვენ რომ ქვეყანაში არსებობს სხვადასხვა პროგრამები, აი ამ პროგრამების მეშვეობით შესაძლებელია, აი ეს არის ერთი მიდგომა ასევე, შესაძლებელია რომ ადამიანებმა დაიწყონ როგორც თავიანთი საკუთარი ბიზნესი, ასევე მათ აქვს შესაძლებლობა დასაქმდნენ იმ ახლად შექმნილ საწარმოებში, რომელიც დღეს პრაქტიკულად არსებობს და მათ ნამდვილად გააჩნიათ მოთხოვნა მაღალკვალიფიციურ კადრზე. და არსებობს კიდევ ერთი გზა, სადაც შეიძლება იყოს განხილული ნებისმიერი ადამიანი, გამოთავისუფლებული ადამიანი, რომელიც შეიძლება გახდეს თავად დამსაქმებელი. ეს არის ძალიან ესეთი ადაპტირებული ფორმა, როგორც მოგახსენებთ. თუმცა მაინც და მაინც ეს პრობლემის გადაჭრა ისევ და ისევ იმ კონკრეტული ადამიანის
მარტივი ენით რო ვთქვათ, მოხერხებულობაზე იქნება დამოკიდებული. იცით რა შეა საქმე? არა მხოლოდ მოხერხებულობაზე, აქ საუბარია იმ შესაძლებლობებზე, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ 100%-ით შეიძლება. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს შესაძლებლობები საკმაოდ დიდია, ანუ მოთხოვნასა და მიწოდებას შორის არის დისბალანსი. არის მოთხოვნა, არის ვაკანსიები, თუმცა არ არის კვალიფიციური კადრი. დღესდღეობით ქვეყანაში არის თუ არა კვალიფიკაციის პრობლემა? ჩვენ მოდით კვალიფიკაციის კონტექსტში ნუ განვიხილავთ ამ საკითხს. მე ვთქვი, რომ საუბარია საკვალიფიკაციო მოთხოვნების შესაბამის კვალიფიკაციაზე და არა ზოგადად შესაბამის რა განსხვავება მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს? განსხვავება სერიოზულია, ვინაიდან კომპანიებს და დამსაქმებლებს გააჩნიათ კონკრეტული მოთხოვნები იმ ვაკანსიებთან მიმართებაში, რომელიც მათ აქვთ დღეს და მათ შორის გამოცხადებული და სწორედ აი ამ სამუშაოების შესასრულებლად მათ ჭირდება სწორედ იმ განათლების და იმ პრაქტიკული გამოცდილების ადამიანები, რომლებიც შეასრულებენ აი კონკრეტულად აი ამ ფუნქციებს. ამისათვის არსებობს, რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად არ შეიძლება ჩვენ განვიხილოთ, რომ ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერ თანამდებობაზე, ნებისმიერ ფუნქციაზე როცა მოთხოვნა ვაკანსია არსებობს კონკრეტული მოთხოვნებით, ვაკანსია არსებობს და ადამიანს არა აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია. ეს კვალიფიკაციის ნაკლებობაზე არ მიუთითებს ბატონო ელგუჯა? იცით რა, ეს მიუთითებს შეუსაბამობაზე. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ყველა ვაკანსიაზე, ნუ 100%-ით შეუძლებელია ამის უზრუნველყოფა, მაგრამ ყველა ვაკანსიაზე უნდა იყოს შესაბამისი მოთხოვნები და ადამიანს, ვისაც უნდა დასაქმდეს, მან შეუძლია გაიაროს რაღაც გარკვეული გადამზადება. დღეს დიდი კომპანიები, მათ შორის საშუალო კომპანიებიც ძირითადად იღებენ სამსახურში იმ ადამიანებს, რომლებსაც წინასწარ გადაამზადებენ იმ მოთხოვნების შესაბამისად, თუ ისინი დაინახავენ, რომ ამ კანდიდატში არის შესაბამისი პოტენციალი. ბატონო ელგუჯა, მოდი კიდევ უფრო მარტივად წავიყვანოთ ეს პროცესი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ არსებობს ვაკანსიები, თუმცა გარკვეული მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებენ კონკრეტული მსურველები, ვისაც უნდა ამუშაოს. არსებობს კომპანიები, რომელიც გადაამზადებენ ამ ადამიანებს. მაშინ რატომ არის ეს დისბალანსი ქვეყანაში? თუ არსებობს კომპანია, რომელიც გადაამზადებს შესაბამის კვალიფიკაციაზე მიიყვანს ადამიანს, არსებობს სამუშაო ადგილი, თუმცა ეს ადგილი ვაკანსიები უფრო მეტი რჩება, ვიდრე მიწოდება ამ სამუშაო ადგილებზე ადამიანური რესურსის. ჩვენ რომელ კატეგორიას ვიხილავთ ადამიანების, იმ კატეგორია ადამიანების, რომლებიც დღეს ეძებენ სამუშაოს, ანუ არიან სამუშაოს მაძიებლები თუ რომლებიც შესაძლოა გამონთავისუფლდნენ არა, სამუშაოს მაძიებლებზე ზოგადად ეს არის მისი სურვილი, სამუშაოს მაძიებლის სურვილი, მას აქვს ყველა შესაძლებლობა დაეუფლოს ახალ პროფესიას, არსებობს სახელმწიფო პროგრამები სხვადასხვა პროფესიის დაუფლებაში და მათ შეუძლიათ ნახონ მოთხოვნები რა არის შრომის ბაზარზე, ვაკანსიებისა და შესაბამისი გადამზადება გაიაროს შესაბამის მაგალითად პროფესიულ კოლეჯში. მაშინ ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ სურვილის ნაკლებობაა სამუშაოს ფორმის. ვერ გეტყვით, ეს ძალიან რთული თემაა, ამას ჭირდება საკმაოდ კარგად გაანალიზება შესწავლის შემდეგ ცხადია, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს ამის შესაძლებლობა არის, რომ ადამიანმა გაიაროს კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსები და დასაქმდეს იმ სამსახურში, რადგან არის მოთხოვნა. ამის ინფორმაციული, ასე ვთქვათ, ბაზა არსებობს. დასაქმებულთა უფლებები ერთ-ერთი პრობლემაა დღესდღეობით საქართველოში. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკოსები, არა სამთავრობო სექტორის წარმომადგენლები თვითონ დასაქმებული ადამიანები, ვისაც სამსახურები აქვთ, საუბრობენ, რომ დასაქმებულთა უფლებები არც თუ ისე დაცულია საქართველოში. თქვენ როგორ თვლით, როგორ შეფასებას აძლევთ ამ სექტორს? ყველა ქვეყანაში ზოგადად არის ამოცანა და ამისთვისაც არსებობს სოციალური დიალოგის სისტემა, ამას ქვია ტრიპარტიზმის სისტემა, რომლის ფარგლებშიც გამოდის ერთ მხარეს მთავრობა, მეორე მხარეს დამსაქმებელთა უფლებების დამცველი ორგანიზაცია, როგორიც ვართ ჩვენ და მესამე მხარე გახლავთ დასაქმებულთა უფლებების დამცველი ორგანიზაცია. ეს არის მუდმივი დიალოგის თემა და ყოველთვის საუბრობენ იმაზე, რომ უნდა მოინახოს ეგრეთ წოდებული ოქროს შვალედი, სადაც იქნება ორივე ადამიანის, ორივე მონაწილე. საქართველოში რამდენად ახლოს ავართ ამ ოქროს შვალედთან? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მივდივართ, ასე ვთქვათ, სრულყოფი
სრულყოფისაკენ, აი ამ პროცესის სრულყოფისაკენ, ვინაიდან ეს პროცესი არ არის მარტივი, იგი რთული პროცესია. ჩვენ პერიოდულად ვაკმაყოფილებთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის შესაბამის კონვენციებს, მიდის ცვლილებები შრომის კანონმდებლობაში. თქვენ მოგეხსენებათ, ეხლა არის კანონპროექტის განხილვა შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ასე რომ ჩვენ აი ამ პროცესში ვართ უკვე ჩართულები. დამსაქმებელთა ასოციაცია 2018 წლისათვის რა არის თქვენი პრიორიტეტები, რა სიახლეებს შესთავაზებთ იმ ადამიანებს, ვისაც დასაქმების სურვილი აქვთ, იმ 80%-დან კიდე რომ გამოვაკლოთ ადამიანები და თუნდაც უმუშევრობის პრობლემა 5%-ამდე მაინც რო შევამციროთ, თუნდაც ევროსტანდარტებამდე საქართველოში. ნიშნულოვანი შეკითხვაა, ვინაიდან ჩვენ ვაცნობიერებთ ჩვენს პასუხისგებლობას, მეწარმეები, დამსაქმებლები. ცხადია, რომ მონაწილე აი ამ პროცესისა ვერ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ერთი ორგანო, სახელმწიფოს მხრიდან, მთავრობის მხრიდან, თქვათ. ამაში უნდა იყოს ჩართული ყველა დაინტერესებული მხარე, სოციალური პარტნიორობის მონაწილე მხარეები, რა თქმა უნდა, და არასამთავრობო ორგანიზაციაც. მექანიზმები, რომლებიც დღესდღეობით არსებობს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ისინი სრულყოფას საჭიროებენ და აი ამ სრულყოფისაკენ მივდივართ ჩვენ. გვაქვს კონკრეტული, ასე ვთქვათ, კონცეფცია შემუშავებული, ეს ეხება პროფესიულ გადამზადებას, ეს არის სწორედ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის, როგორც ბიზნეს გაერთიანების ერთ-ერთი მიმართულება და რა თქმა უნდა, ჩვენ შესაბამისობაში მოვდივართ იმ საერთაშორისო სტრატეგიასთან, რომელიც კი არსებობს DCFTA-დან გამომდინარე და იმ პოლიტიკიდან, რომელიც ქვეყანას გააჩნია. აქედან გამომდინარე, ვიმედოვნებთ, რომ კონკრეტული პროექტები, რომლებიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ჩვენს პარტნიორებთან ერთად, იგი განხორციელდება და რა თქმა უნდა, ის იმისათვის კეთდება, რომ ხელი შეეწყოს დასაქმების პრობლემას. ანუ დასაქმების პრობლემა კიდევ ერთხელ ჩვენ ვხედავთ იმაში, რომ შრომის ბაზარზე უნდა დარეგულირდეს მოთხოვნა მიწოდების პროცესი. მე ხშირად მომისმენია დასაქმების მსურველთა მხრიდან ისევ იმ პრობლემას უბრუნდები, რომ დისბალანსი არის და მოთხოვნასა და მიწოდებას შორის. თქვენ საკმაოდ კარგად ჩამოაყალიბეთ გარკვეული პოზიციები, რაც ამ დისბალანსს იწვევს, მაგრამ დასაქმების მსურველთა მხრიდან ხშირად კეთდება განცხადება, რომ მათ ნახეს ვაკანსია, თუმცა ანაზღაურება დამსაქმებლის მხრიდან არის მინიმალური შემოთავაზებული. ამ პრობლემის წინაშე თუ დგას დღეს ქვეყანა, რომ ანაზღაურების დონე მოიმატოს ქვეყანაში და რა არეგულირებს ანაზღაურების სისტემას, მოქმედ სისტემას და პროცენტულ მაჩვენებელს ამ დროისათვის ქვეყანაში. ანაზღაურების საკითხი არის ინდივიდუალური, თითოეული ვაკანციისთვის და ეს საკითხი უნდა გადაწდეს დამსაქმებელსა და პოტენციურ დასაქმებულს შორის. ეს არის მათი პირადი მოლაპარაკების თემა, ცხადია, მაგრამ რასაკვირველია, დამსაქმებელს განსაზღვრული აქვს ამა თუ იმ სამუშაოს შესრულებისათვის შესაბამისი ბიუჯეტი. ჩვენ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ იმაზეც, რომ ხშირ შემთხვევაში სამუშაოს მაძიებლები გამოდიან იმ პოზიციიდან, რომ მათ დაუშვათ რამოდენიმე, თუნდაც 10-20 წლის წინ დაამთავრეს უმაღლესი თუ სპეციალური სასწავლებელი და ფიქრობენ, რომ ისინი მზად არიან იმ სამუშაოების განსახორციელებლად, რომელიც დღეს არსებობს. დღეს სოფლიოში რადიკალურად იცვლება პროფესიების ჩამონათვალი, პროფესიების სადმი მოთხოვნები რადიკალურად იცვლება, ვინაიდან ვითარდება ტექნოლოგიები, მოგეხსენებათ და აქედან გამომდინარე ყველა სამუშაოს მაძიებელი მე მინდა მოუწოდო მათ, რომ უნდა ცდილობდეს კვალიფიკაციის მუდმივ ამაღლებას. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი იმისათვის, რომ მას ჰქონდეს დასაქმების უფრო მეტი შესაძლებლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ბატონო მელგუჯა, დასაქმებელთა ასოციაციას თუ აქვს კვლევა ჩატარებული, როგორ შეიცვალა ბოლოდროინდელი მონაცემები ქვეყნის მასშტაბით, რა არის ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები და დეფიციტური პროფესიები, რაც საქართველოში დამსაქმებლებს სჭირდებათ და ამ მიმართულებით დეფიციტია. ჩვენ რა თქმა უნდა პერიოდულად ვსწავლობთ მოთხოვნებს, მაგრამ ეს მოთხოვნები არის ზოგადად ჩვენი წევრი კომპანიებისგან, თუმცა სახელმწიფო სტრუქტურები ცხადია, როგორც არის შრომისა და ჯანდაცვის სამინისტრო და სხვები ამ კვლევებს ატარებენ. მე ჩვენი მხრიდან შემიძლია გითხრათ, რომ უკანასკნელ პერიოდში მნიშვნელოვნად
გაიზარდა მოთხოვნა ისეთ სპეციალობებზე, როგორც არის კვების პროდუქტების ტექნოლოგები, ხარისხის მენეჯერები, აგრონომები, ვეტექიმები და ასე შემდეგ. ეს განაპირობა იმან, რომ ქვეყანაში განხორციელდა, წარმატებით განხორციელდა ის პროექტები, რომელზეც უკვე მოგახსენეთ და შესაბამისად ასევე შემოვიდა გარკვეული ინვესტორები, რომლებსაც ესაჭიროება შესაბამისი კადრი. ეს არის მხოლოდ საუბარი სურსათის სფეროში, თუმცა ასევე სხვა სფეროშიც არის საკმაოდ მოთხოვნა ახალი სტანდარტების განხორციელებელი მენეჯერების კვალიფიკაციაზე. ძალიან დიდი მადლობა მომწურავი პასუხებისათვის. დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი ელგუჯა მელაძე საუბრობდა მაესტროს პირდაპირ ეთერში. მადლობ თქვენ. განვაგრძობთ გამოშვებას ბიზნესის სიახლეებით საქართველოს სავაჭრო